ისტორიაც ამაზე მეტყველებს, როცა ერთიანდებოდა საქართველო, იმარჯვებდა, როცა, ნუ აი ძალიან მარტივია, ხო? ორს მიუმატოთ ორი არის ოთხი. მაგრამ ვერ მივედით ამ ერთობამდე. აი ვერ მივედით. ეს არის დილემა, ძალიან დიდი დილემაა. აი ამ ერთობის არარსებობა. ამიტომ მე ვფიქრობ ასეთ რამეს, აი ასე ვფიქრობ. ნუ სანამდე შეიძლება ვიძახოთ ეს ერთობა, ხო? აი უკვე აუტანელია, მარაზმია უკვე და რაღაცა უსასრულობაში გადავიდა ეს და უკვე ადამიანები ისე ადაპტირდნენ ამ სიტყვასთან ერთობა, რომ აღარ რეაგირებენ. დავანებოთ თავი იმ ადამიანებს, ვისთანაც ვერ ვერთიანდებით. არ გამოდის, ხო? დავანებოთ თავი. და ვინც ვართ მზად იმისთვის, რომ აი ჩვენ ვართ მაგალითად რუსთაველის გამზირი. მაგალითად ვიძახი, თორე ძალიან ბევრია მზად ერთობისთვის. არის კიდევ აი არის ნაციონალური მოძრაობა, სტრატეგია.